გამარჯვებული საქონი ყურებთ მთავარს ექვსზე მიშას ესეშთან ერთად. როგორც შედის საქართველოდან რუსეთში ძვირადღირებული ავტომობილები სანქციების ქვეშ ავლით. ძველი რეპორტაჟი ამ თემაზე ბრიტანულ მას ქაინიკსმა მოამზადა. ირკვევა რომ საქართველოს წამყვანი ადგილი უკავია რუსეთში ლუქს კლასის ავტომობილების ექსპორტის მხრივ. იმის მიუხედავად, რომ ამ პროდუქციის შეტანა აგრესორ სახელმწიფოში უკრაინაში ომის დაწყების დღიდან აიკრძალა. ავტომობილები დარიალის სასაზღვრო პუნქტამდე ევაკუატორით მიჰყავთ, იქიდან კი რუსეთში კერძო პირებს გადაჰყავთ, როგორც პირადი მოხმარების ავტომობილი, თუმცა საბოლოოდ ეს ყველაფერი რუსეთის ავტობაზარზე უკვე როგორც ახალი ლუქს კლასის ავტომობილი ისე იყიდება. ნინოცა კეკელია გვეტყვის უფრო ვრცლად, რა სქემა გაშიფრეს ბრიტანელმა ჟურნალისტებმა და როგორ იყენებენ საქართველოს ტერიტორიას რუსები სანქციებისთვის თავისას არიდებლად. მიშა მაყურებლისთვის ვიტყვი პირველ რიგში, რომ შემდეგ რაც უკრაინაში შეიჭრა რუსეთი და დაიწყო რუსული ომი, დიდი შვიდეულის მინისტრები შეთანხმდნენ იმაზე, რომ ეკონომიკურ სანქციებს დაუწესებდნენ რუსეთს და ამაში იგულისხმებოდა ისიც, რომ მაღალი კლასის ავტომობილები სანქცირებული იყო რუსეთისთვის, ანუ რუსეთის ტერიტორიაზე ვერ გაიყიდებოდა და ვერ მოხვდებოდა. სამაგერად სანქციების გვერდის ავლის შესაძლებლობა მალევე იპოვა პუტინის რეჟიმმა საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანის გავლით მაღალი კლასის ავტომობილები კვლავ ხვდება რუსეთში და სწორედ Sky News-ის გამომძიებელმა ჟურნალისტებმა გაშიფრეს ეს სქემა. ისინი იმყოფებოდნენ საქართველოში, გამოკითხეს მძღოლები, როგორ ხდება ავტომობილების შეყვანა ჯერ საქართველოში, შემდეგ საქართველოდან ლარსის გავლით რუსეთში და ისინი ამბობენ, რომ მტკიცებულებზე დაყრდნობით შეუძლიათ თქვან, რომ სწორედ საქართველოს იყენებს რუსეთი სანქციებს გვერდი აუაროს და ეს მაღალი კლასის ავტომობილები და სხვა ასევე საჭირო ინვენტარი, რომელიც სანქცირებულია რუსეთისთვის, მოხვდეს ოკუპანტი ქვეყნის ტერიტორიაზე. Because the cars are mostly being taken into Russia. იმის გამო, რომ მანქანები რუსეთში ძირითადად ინდივიდუალურ მძღოლებს მიიღავთ, ეს ყველაფერი არ ჩანს საბაჟო მონაცემებში. უბრალოდ ათავსებენ ტრანზიტულ ფირფიტებს გარედან და როგორც ამ ორი BMW-ს შემთხვევაში, საზღვარზე გადაყავთ. ბევრი რუსი ბროკერი გადავიდა საქართველოში ამაყვავებული ბიზნესის საწარმოებლად. ონლაინ ისინი აწვდიან მომხმარებლებს დეტალურ ინფორმაციას, თუ როგორ კეთდება ეს ყველაფერი. ეს იუთუბერი ამბობს, რომ როცა გეკითხებიან სად მიყავთ მანქანა, მნიშვნელოვანია რომ უპასუხოთ, რომ თქვენ რუსეთის მოქალაქე ხართ და მანქანა ყირგიზეთში მიყავთ. თუმცა გულწრფელები რომ ვიღოთ, ყველა მშვენივრად იცის, რომ სინამდვილეში მანქანები რუსეთში მიდის. სქემა მარტივად გაშიფრეს გამომძიებელმა ჟურნალისტებმა. ისინი იმყოფებოდნენ სწორედ ლარსის სასაზღვრო გამშვებ პუნქტთან, სადაც ბევრი ძვირადღირებული ავტომობილი ნახეს ავტოსადგომზე მდგომი და ცხადია, რომ მათ კითხვებზე გარკვეულწილად გაჩნდა პასუხებიც და უფრო მეტიც, მათ გამოკითხეს შემდეგ მძღოლები, რომლებიც ახდენენ ლარსამდე ამ ავტომობილების ტრანსპორტირებას ევაკუატორით ხშირ შემთხვევაში, თუ საქმე ეხება ახალ ავტომობილს და თუ არ ეხება საქმე ახალ ავტომობილებს, მაშინ ფიზიკურ პირებს მიყავთ ლარსამდე, ლარსზე გადაყავთ ასევე ფიზიკურ პირებს და შესაბამისად საბაჟოზე არ ფიქსირდება ის, როგორც სანქცირებული ტვირთი და შემდეგ უკვე შემსყიდველი ხდება რუსეთის ტერიტორიაზე. ეს არის ის სქემა, რომელსაც იყენებენ სანქციების გვერდის ავლით, რაზეც საუბრობს გამომძიებელი ჟურნალისტი და ახლა მოისმენთ დიალოგს ჟურნალისტის და მისი რესპონდენტის, რომელიც ამ შემთხვევაში არის ერთ-ერთი მძღოლი ავტომობილის და ის თავად ყובה როგორია დაკვეთა და როგორია მიწოდება შემდეგ. These are private orders. ეს არის კერძო შეკვეთები, რომლებიც ბათუმისა და ფოთის პორტებიდან გადმოგვაქვს. ახალი და მეორადი მანქანებია? ჩვენ ვახორციელებთ ყველა სახის ავტომობილის ტრანსპორტირებას. კლიენტს გააჩნია, რას აგზავნის დილერი და რას იღებს მფლობელი. ვის მიყავს ისინი საზღვრიდან, მფლობელებს თუ სხვა ბიზნესს? ჩვენ ასე სრულად არ ვართ ჩართული პროცესის ყველა დეტალში, მაგრამ ძირითადად ეს არის მფლობელები. თუ მფლობელი არ არის ქართველი, ის ზრუნავს დოკუმენტაციაზე და ასრულებს ტრანსპორტირებას ჩვეულ რეჟიმში. ეჭვი, რომ სანქცირებული ტვირთი და სანქცირებული მაღალი კლასის ავტომობილები შედიოდა სწორედ საქართველოს გავლით რუსეთის ტერიტორიაზე, გამომძიებელ ჟურნალისტებს მას შემდეგ გაუჩნდათ, რაც დააკვირდნენ კვლევებს, რომ აზერბაიჯანში და საქართველოში გაიზარდა მაღალი კლასის ძვირადღირებული ავტომობილების შეძენის რაოდენობა და შესაბამისად ჩანდა ისიც, რომ რუსეთში, სადაც წესით ახალი ავტომობილები, მაღალი კლასის ავტომობილები არ უნდა მოხვედრილიყო ამ სანქციების პირობებში, იდგა
ავტო სალონებში მსგავსი მაღალი კლასის მანქანები და შესაბამისად დაიწყეს ამის შემდეგ გამოძიება. ცხადია, რომ მარტივად მივიდა კვალი საქართველომდე და როგორ ჟურნალისტი თავის საგამოძიებო რეპორტაჟში ამბობს, არა მხოლოდ ავტომობილები, სხვა სანქცირებული ტვირთიც, მათ შორის საბრძოლო იარაღის ნაწილებიც სხვადასხვა გზით რუსეთში სწორედ საქართველოს გავლით ლარსიდან შეედინება. გადლობ ნიმცა, ეს ნიმცა კეკელია იყო, რომელმაც ბრიტანელი ჟურნალისტების მიერ მომზადებული რეპორტაჟი გაგვაცნო, თუ როგორ იყენებენ საქართველოს სანქციებისთვის თავის ასარიდებლად. ქართულმა ოცნებამ იცის, რომ ის ხმებით არჩევნებს ვერ მოიგებს და ძალაუფლების შენარჩუნებას ვითარების დაძაბვით შეეცდება. ამ განცხადებას სალომე ზურაბიშვილი აკეთებს, რომელიც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ გუნდს პირდაპირ სდებს ბრალს რუსული დავალებების შესრულებაში და რუსული საქმის გაკეთებაში. ზურაბიშვილის ამწვავე განცხადებებს ოცნების ლიდერებმა ისევ პროპაგანდისტული ბრალდებებით უპასუხეს და ამტკიცებენ, რომ სალომე ზურაბიშვილი არ გვევს პრეზიდენტის კონსტიტუციურ მანდატს. ყოველი მისი სიტყვა არის კონსტიტუციის დარღვევა, რასაც ის აკეთებს ეს დღეები. თუ ის ფიქრობს, რომ რუსული აქცევა, როდესაც ქართული ხალხის ინტერესების მოქმედება, მაშინ საერთოდ ვერ ხვდება, რა არის ხალხის ინტერესების მოქმედება. აი, ეს არის პრობლემა, რომ მას ბმა ქართულ ხალხთან არ აქვს. სინამდვილეში ეს გამოჩნდა. ის არ არის დაკავშირებული ამ ხალხთან, რომელსაც გამოვლილი აქვს ბევრი რამე, განსაკუთრებით 90-იან წლებში მოყოლებული და არ ესმის ამ ხალხის არც ტკივილი, არც იმედები, არც მიზნები, არც განცდები, არც წუხილები. არაფერი არ ესმის და მოქმედებს ხვების დავალებით და რა უნდა ვთქვით, რაც უთხრეს უნდა თქვა, იმას ამბობ. ქართული ოცნება თავიდან ბოლომდე შედგა რუსულ ერსებზე, მართლა აღარ არის ეს უკვე რაღაც პრორუსული და ასე შემდეგ. ერთ-ერთში მეორებენ კრემლის ნარატივებს, რაც არ იყო ისედაც უცხო, თუმცა ამ ყველაფერს დაემატა რაღაც ავტორიტარიზმის კიდევ უფრო ღრმა ფაზა. და კი, სწორია, რომ ქართული ოცნება უკვე დამარცხებულია, მას უბრალოდ ერთადერთი რაც დარჩა არის ის, რომ რეალური ცვლილებები მოვიდანოთ 26 ოქტომბერს და ამის შემდეგ ქართული ოცნების წარსულზე ორიენტირებული პოლიტიკა, რაზეც მათ შორის ალბათომა სალომე მისაუბრა, ესეც უკან მოვიტოვოთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქართული ოცნების დამარცხებასთან ერთად ამ ქვეყანაში მოვიტანოთ ევროკავშირი. როდესაც მოქმედი პრეზიდენტი ამას ამბობს, მოქმედ ხელისუფლებაზე, ეს არის ძალიან კაფე და მძიმე გზავნილი, რომელიც ამავე დროს არის სწორი. დიახ, ეს ხელისუფლება არ არიან პრორუსები, ისინი არიან რუსები მენტალური თვალსაზრისით, რუსების საქმით, რუსების სიტყვით, რუსების პრაქტიკით და ამიტომ 26 ოქტომბერს საქართველოს ხალხი, ქართველი ხალხი დაასრულებს რუსების ბოგინს. საქართველოს მოქალაქეები აცნობიერებენ, რომ 12 წლის განმავლობაში მათ ატყუებდნენ, არცერთი დაპირება შესრულებული არ არის. 12 წლის თავზე რა სპირდებიან საქართველოს მოქალაქეებს? ზიზღი, ციზულვილის ენა, საზოგადოების დაყოფა, საზოგადოების დაპირისპირება, ძალადობა, კორუფცია, ეს არის ქართული ოცნების დაპირება. მე მგონია, რომ 26 ოქტომბერს საქართველოს მოქალაქეები გამოიჩენენ სიბრძნეს და აი ამ სამარცხვინო ლაქას, რომელიც ჩვენ გვაქვს 2012 წლიდან, რომელიც აქვს ამ ქვეყანას და რომელიც აქვს საქართველოს მოქალაქეებს, მე ფიქრობ, ამას ჩამოიშორებენ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მეორე დღეა ამერიკაში იმყოფება. ირაკლი კობახიძე გაეროს გენერალურ ასამბლეაში მონაწილეობს. თუმცა ჯერაც უცნობია, ექნება თუ არა მას ორმხრივი შეხვედრები შეერთებული შტატების აღმასრულებელ ხელისუფლებასთან. ეს შესაძლოა ბოლო შანსი აღმოჩნდეს პრორუსი ოლიგარქის გარემოცვისთვის სანქციების თემაზე სავაჭროდ. პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია, რომ ივანიშვილი ამერიკაში საქართველოს ელჩის დავით ალკანიანის გამოხმობასაც განიხილავს, რაც კიდევ უფრო დამაზიანებელი იქნება სტრატეგიულ პარტნიორთან ისედაც გაუარესებული ურთიერთობებისთვის. მე არ მგონია, რომ კობახიძემ რამე დაულოგოს, როგორც უკვე ყველამ იცის საქართველოში თუ რა ზრახვები აქვს და რა ტიპის ხელისუფლება არის ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილის ეს სურვილები საიდან წაიყვანს საქართველოს. ზუსტად ესე ყველამ იცის ევროპასა და ამერიკაში, უკვე ამხილა ბაიდენმაც და ევროკავშირის პრეზიდენტმაც და ყველამ, ვისაც მაღალი ტრიბუნის პრივილეგია ჰქონდა, ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი ყველა იმ განაშაულში, რომელსაც ასე ნათლად ვხედავთ უკვე ბოლო პერიოდი. ამიტომ, რა თქმა უნდა, მოლოდინი გვაქვს, რომ ირაკლი კობახიძეს ვერაფერს ვერ დაალაგებს. კობახიძეს არ ჩაესხლება ვაშინგტონში. კობახიძე ჩავიდა ნიუ-იორკში, სადაც სულ რო ასე ვთქვა, შეზღუდვები იყოს გადაადგილებაზე, მაინც ჩავა ნებისმიერი ქვეყნის ლიდერი, მაგალითად ირანის სახელმწიფოს ლიდერი ჩადის, ასე ვთქვა, გაეროში სიტყვის გამოსასმელად. მეორე, კობახიძეს არ ელაპარაკება არავინ, იმიტომ რომ ეს ადამიანი ფაქტობრივად არის პერსონა ნონ-გრატად გამოცხადებული, რადგან მან
თვითონ გაიფუჭა და გააფუჭა საქართველოს ურთიერთობები დასავლეთთან და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი რა კობახიძეს არავინ არ ეკითხება არაფერს რა კობახიძე გადავა ოპოზიციაში იქნება უმცირესობაში და დავინახავ ერთი პარლამენტში უმცირესობაში რომ დაჯდება ბიძინა ივანიშვილის გვერდით მე როგორი ჭიჭიკებს მე მინდა ყველას ვუთხრა რომ ნუ აყვება ქართული ოცნების პროპაგანდას რომელიც ცდილობს ეს გასეირნება ნიუ-იორკში წარმოაჩინოს რაღაც დიდ მიღწევად ირაკლი კობახიძისთვის და მთავრობისთვის რომელსაც გაფუჭებული აქვს ურთიერთობები ამერიკასთან იმიტომ რომ ყოველ წელს ყველა მთავრობა გაეროს წევრი ჩადის ნიუ-იორკში სექტემბერში ეს არის ჩვეულებრივი ამბავი ძალიან ავტორიტარული მთავრობების ჩადიან იქ მოხსენებების გასაკეთებლად. ანუ ეს იყო ჩვეულებრივი ვიზიტი, რომელსაც აკეთებს მთავრობა ყოველ წელს ბოლო 25 წელია. ამაში არაფერი განსაკუთრებული არ არის და ნურავინ წამოეგება ანკეს, რომ ამ შეხვედრიდან რაიმე ამერიკასთან დაალაგდება. სიმართლე გითხრათ, ივანიშვილის ადგილზე მე არ გავუშვებდი კობახიძეს ამერიკაში, იმიტომ რომ ბოლოს გერმანიაში რო გავუშვა, კარგად გახსოვთ, ამბავიც ვერ ჩამოიტანა იქიდან. რაღაც ერთი გერმანული სწოდნა ევალებოდა ამ ადამიანს და თარგმანი რო თარგმანია, იმასაც ვერ აიღო. გერმანულიდან ქართულ თარგმანზე პასუხისმგებლობა და არ ვიცი შესაძლოა ივანიშვილს რაღაც ილუზია აქვს ისე რომ კობახიძე იქ გააგზავნა რაღაც ერთგვარ შიკრიკად რომ იქ რაღაც მის სანქციების წინააღმდეგ იმუშაოს მაგრამ არ ვიცი მე ფრთხილად ვიქნებოდი უფრო პირიქით არ გამოუვიდეს პირიქით კობახიძემ იქეთ ივანიშვილის წინააღმდეგ არ იმუშაოს საკუთარი თავის გადასარჩენად ევროსაბჭოს დელეგაცია თბილისში შეხვედრებს აგრძელებს დელეგაცია რომელიც 26 ოქტომბრის არჩევნებსაც დააკვირდება უკვე შეხვდა ოპოზიციის წარმომადგენლებს ასევე ქართული ოცნების ლიდერებს შეხვედრის დეტალებზე ოპოზიციის წარმომადგენლები საჯაროდ არ საუბრობენ თუმცა აცხადებენ რომ ევროსაბჭოს საპარლამენტო დელეგაციას აქვს სრული ინფორმაცია საქართველოსი არსებული საკმაოდ რთული პოლიტიკური ვითარების შესახებ ნატალი ჯახუტაშვილი მოგვიყვება ამ თემაზე უფრო მეც და გვეტყვის რა განცხადებები გააკეთეს მონაწილეებმა შეხვედრის შემდეგ ჩვენს დასავლელ პარტნიორებს ძალიან ძიმე გზავნილები ჰქონდათ დახრულ კარს მიიღმა საქართველო დაადგა ბელარუსის გზას და საქართველო გადაიქცევა ბელარუსად თუ ქართული ოცნება გააგრძელებს ანტიდასავლური ნაბიჯების გადადგმას და რუსული გავლენების გაზრდას საკუთარ ქვეყანაში ეს განცხადებები გაკეთდა ოპოზიციასთან შეხვედრაზე და ევროსაბჭოს საპარლამენტო დელეგაცია შეშფოთებას ვერ მალავს საქართველოს მოქმედი ხელისუფლების ქმედებების გამო ოპოზიცია შეხვედრის დასრულების შემდეგ დეტალებში შესვლა არ სურდათ, თუმცა მათ დაადასტურეს, რომ მართლაც ძალიან კრიტიკულები იყვნენ დღეს დელეგაციის წარმომადგენლები, რაც შეეხება ოპოზიციის მხრიდან ინფორმაციის მიწოდებას. მართველი გუნდის ოპონენტები ესაუბრებოდნენ ჩვენს პარტნიორებს საქართველოში განვითარებულ პროცესებზე, რუსულ კანონზე, რეპრესიული კანონის მავნე შედეგებზე, ასევე რუსული მართვის სტილზე, რომელიც დაამკვიდრა ბიძინა ივანიშვილის რეჟიმმა და ამასთან თათა აქცენტი გააკეთეს იმაზე თუ რამდენად ძალადობრივ კამპანიას აწარმოებს დღეს მართველი პარტია. ოპოზიციის წარმომადგენლებს საუბრობთ სხვადასხვა მიმართულებაზე, რა პრობლემებიც აქვს ქვეყანაში, ინსტიტუტები, რომლებსაც არ აქვს ნდობა, იმის გამო როგორ ნაბიჯებსაც დგამენ, მაგალითად ცესკო, მაგალითად ანტიკორუფციული ბიურო, რომელიც იქ და ინსტრუმენტად ქართული ოცნების ხელში, რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ რუსულ კანონზე, რომელიც არის ასევე ინსტრუმენტი იმისთვის, რომ მოხდეს დისკრედიტაცია არასამთავრობო ორგანიზაციების და გაღვივდეს ის პროპაგანდა, რომელიც გვესმის ქართული ოცნებისგან, რომ თურმე ყველა ვისაც აქვს განსხვავებული აზრი ან აკონტროლებს ხელისუფლებას არის ამ ქვეყანაში აგენტი. შეფასებები იყო ძალიან ძიმე სხვათაშორის ჩვენი პარტნიორების მხრიდან. ეს არის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მისია, თანამკურობლო მისია, რომელმაც ძალიან კარგად იციან საქართველოს არსებული პრობლემები და ერთ-ერთი ჩვენი კოლეგისგან პირდაპირ თქვა, რომ იმ შემთხვევაში თუ ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება გააგრძელებს ზუსტად იმ მდგომარეობას და სერიოზულ ზეწოლას და პრაქტიკულად რუსული გავლენის გააქტიურებას, მაშინ საქართველო გახდება შემდგომი ბელარუსი. ასევე გამოთქვეს მზადყოფნა იმასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი, ყველა დარღვევა, რომელიც იქნება წინა საარჩევნო პერიოდში, თუ შემდეგ არჩევნების დღეს თუ არჩევნების შემდეგ იქნება დაფიქსირებული და შეფასებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული არჩევნები,
Тестовать амаса дастурабс, ганса кутребули, урадреба да интереси, амарчонобис мимарт. Раткуанда чуэн хвела пакт зеда тенденция зе виса убред. Конкретно дасабутебебит, раца дастурабс, ром хели суплеба арри дебарц, канун из даргавас, арц зала добас. Имитом ром сазогадоебаши дакаргули акс, ндоба дам хардачера. Тени из демократиули процесси, тависи саканум дебло базит, тависи сидзулули сени, раткуанда арт ойбс аранеш табис дербас, ма чорис чуэнс дасурал мегобрепши ром ეს დემოკრატიულ სტანდარტთან ახლოს არის, ამიტომ მათგან იყო, რა თქმა უნდა, პირველი განცხადება მნიშვნელოვანი ის, რომ ისინი მხარს უჭერენ საქართველოს დემოკრატიას და გათვითნებებულია ყველა ჩვენს მეგობარს, რომ ეს არჩევნები არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. Оппозиции შემდეგ უკვე პარლამენტში ევროსაბჭოს საპარლამენტო დელეგაცია ქართული ოცნების დეპუტატებს შეხვდა, მანამდე კი არასაკანონმდებლო ორგანოს ტერიტორიაზე დელეგაციის წევრებმა შეხვედრა გამართეს პარლამენტის თავმჯდომარესთან და შალვა პაპუაშვილმა დღეს მედიასთან განაცხადა, რომ დახურულ შეხვედრაზე მან გაუზიარა საკუთარი პოზიცია ჩვენს პარტნიორებს. მისი თქმით, ძალიან შვიდ გარემოში მიმდინარეობს ქვეყანაში წინა საარჩევნო კამპანია და როგორც თავად აცხადებდა, აშინებს ის ფაქტი, რომ ეს არ იყოს სიჩუმე დიდი ქარიშხლის წინ. Ჩვენს გუშინ მქონდა ეუთოს მისიასთან შეხვედრა, დღეს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციასთან შეხვედრა. Ну, საერთო, რა თქმა უნდა, მათაც აინტერესებს ჩვენი შეფასება როგორია და გაუზიარე ჩვენ მასაც ხედავთ. Არის მეტნაკლებად შვიდ გარემოში მიმდინარეობს წინა საარჩევნო კამპანია. Ისიც უთხარეს გარკვეულწილად მაშინებს მე და იმ ხრივ, რომ ეს არ იყოს რაღაც სიჩუმე ქარიშხლის წინ, იმდენად მშვიდი არის გარემო. გვესმის ძალიან ბევრი ცრუ ბრალდება წინა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, განცხადებები, რომელიც არ არის ხოლმე გამყარებული ფაქტებით. რა თქმა უნდა, ეს ინფორმაციებიც მიეწოდებათ ჩვენს პარტნიორებს, სადამკვირვებლო მისიის წევრებს. Ევროსაბჭო საპარლამენტო დელეგაცია უკვე მეორე დღე არაც თბილისში იმყოფება. დელეგაციის წევრებმა შეხვედრები გამართეს პოლიტიკურ პარტიებთან, საქართველოს პრეზიდენტთან, ასევე სამოქალაქო საზოგადოებასთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან. ისინი უკვე დღეს დატოვებენ ქვეყანას და მათი მთავარი გზავნილი არის ის, რომ საქართველოს ხელისუფლებამ დემოკრატიულად ჩაატაროს 26 ოქტომბრის არჩევნები და ეს დელეგაცია უშუალოდ დააკვირდება საქართველოში მოახლოებულ არჩევნებს. Გადლობთ ნატალი ჯახუტაშვილმა გაგვაცნო ევროსაბჭოს საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტის შესახებ ინფორმაცია. საქართველოს პრემიერი კი ანტიკორუფციულ ბიუროს პოლიტიკური ზეწოლის ინსტრუმენტად იყენებს, ხოლო მისი მოთხოვნები არის უკანონო. ასე პასუხობენ რაჟდენ კუპრაშვილის დღევანდელ ბრიფინგს და ფინანსური ანგარიშგების წარმოდგენის მოთხოვნას ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო და მოძრაობა აირჩი ევროპა, რომლებიც ბიურომ დღეს პოლიტიკური მიზნების მქონე სუბიექტებად გამოაცხადა, სამართლებრივი ბრძოლის გაგრძელებასაც აპირებენ. აღსანიშნავია, რომ ამ ორგანიზაციებთან ერთად ამგვარი პოლიტიკური მიზნის მქონე სუბიექტად რაჟდენ კუპრაშვილმა ასევე გამოაცხადა ფიზიკური პირები, ეკა გიგაური და აირჩი ევროპის დამფუძნებელი პირები. ისე გამოდის, რომ ანტიკორუფციული ბიუროს ინტერპრეტაცია კანონის რეალურად ნებისმიერ გაერთიანებას ადამიანების, რომელიც გამოხატავს თავის პოლიტიკურ შეხედულებას და ეს პოლიტიკური შეხედულება თუ არ დაემთხვა ხელისუფლების შეხედულებას, ბუნებრივია, მაშინ გამოდის, რომ ეს გაერთიანება ნებისმიერი კერძო პირების ხო ჩაითვლება პოლიტიკურ პარტიად და მათზე გავრცელდება ის შეზღუდვები, რაც პოლიტიკურ პარტიებზე ვრცელდება. ბუნებრივია, ეს ყველაფერი არის ნონსენსი და სრული აბსურდი. გასაგებია, რომ პირადი ინფორმაციის გამოთხოვით, ნუ ესეც კიდევ ერთი არის ასე ვთქვათ დასტური იმისა, რომ რამდენად ირღვევა ზოგადად კანონმდებლობა და სამართლიანობა და კანონი ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ნუ რა გამოდის მაშინ, რომ ნებისმიერი ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი, რომელიც გამოხატავს თავის პოლიტიკურ შეხედულებას, რომელიც არ ემთხვევა მართული პარტიის შეხედულებას, ის ვალდებული იქნება წარადგინოს პირადი ინფორმაცია მუდმივი მონიტორინგისთვის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სრული აბსურდია.
გასაგებია, რომ ეს ემსახურება კონტროლის მექანიზმების გაზრდას მოსახლეობას და ეს არის პირდაპირ ნიშანი ავტორიტარული მმართველობის. ჩვენ ჯერჯერობით ოფიციალური შეტყობინება არ მიგვიღია, შევხედავთ რა დასაბუთება აქვს ანტიკორუფციულ ბიუროს. ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, კი ნამდვილად მე მოუწოდებ ადამიანებს, რომ ხმა მისცენ ევროკავშირს და საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას. და თუ ეს არის ჩემი პრობლემა, ხომ კარგად ყოფილა მათი საქმე. ჩვენ ხელისუფლების არ გვეშინია, ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველო უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი და საქართველოს მოქალაქეებმა უნდა გააკეთონ ყველაფერი იმისთვის, რომ ეს მოხდეს. დღეს პრემიერ-მინისტრის მიერ მართულმა ანტიკორუფციულმა ბიურომ რეალურად დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია და გაცდა საქართველოს კანონმდებლობას, შეზღუდვა გამოხატვის თავისუფლება და თქვა, რომ ნებისმიერი კამპანიან ქმედება, რომელიც თვალისწინებს საზოგადოებრივი აზრის ფორმირებას, არის პოლიტიკური საქმიანობა და ამის გამო მან დაუწესა შეზღუდვები. საქართველოს არჩევანი გახდეს ევროკავშირის წევრი, ეს არის კონსტიტუციის 78-ე მუხლით გარანტირებული და გაცხადებული ქართველი ხალხის ნება და შესაბამისად პრემიერ-მინისტრის მართული კიდევ ერთხელ ანტიკორუფციული ბიურო, რა თქმა უნდა, საზოგადოების ამ ნებას ვერ შეცვლის და ჩვენ 30 არასამთავრობო ორგანიზაცია გავაგრძელებთ ქართველი ხალხის არჩევანის დაცვას და გავაგრძელებთ არჩევნებზე თითეული ჩვენგანის, თითეული მოქალაქის ამომრჩევლის ხმის უფლებების დაცვას. და როგორ აპირებს შეზღუდოს მთავრობა პროდასალური სამოქალაქო პლატფორმები? ანტიკორუფციულმა ბიურომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო, მისი ხელმძღვანელი ეკა გიგაური, ასევე სამოქალაქო მოძრაობა აირჩი ევროპა და მისი დამფუძნებლები პოლიტიკური მიზნების მქონე სუბიექტებად გამოაცხადა და ხუთი დღის ვადაში დაავალა ყველა საბანკო ანგარიშისა და სრული ხარჯთაღრიცხვის წარმოდგენა. მათ შორის რაჟდენ კუპრაშვილის უწყება ითხოვს პირად პერსონალური ინფორმაციის გადაცემასაც და საანგარიშო პერიოდად განსაზღვრავს ბოლო 9 თვეს, ანუ იმ პერიოდსაც კი, როცა მაგალითად მოძრაობა აირჩი ევროპა საერთოდ არ არსებობდა. თუ გადაწყვეტილება არ ახსრულდება, ეს იქნება სამწუხარო, თუმცა მე დამჭირდება კიდევ დამატებითი გადაწყვეტილების მიღება და ჩვენ დავითვლით აღნიშნულ ხარჯებს. მონიტორინგით. კანონი გვაძლევს ჩვენ საშუალებას გამოვითხოვოთ ყველა ის ინფორმაცია, რაც ამ საქმის წარმო, რა თქმა უნდა, ფიზიკური და იურიდიული პირის ანგარიშებიც მათ შორის. საარჩევნო შეხვედრებს არ ატარებენ, ანუ მათი მიზანი შეხვედრების არის ის, რომ მოხდეს საზოგადო ის ინფორმირება, რამდენად მნიშვნელოვანი არჩევნებში მონაწილეობა და რა სიკეთეები მოაქვს ევროპას. თქვენ სად დაინახეთ კონკრეტულად, რომ მათ აქვთ გაცხადებული საარჩევნო მიზანი? როცა თქვენ აცხადებთ, რომ ესე იგი, აცხადებთ ამავდროულად მატერიალურ ფაზ, ესე თქვა, თანხას იხდით იმ აქტივობებში, რაც დაკავშირებული არის პირდაპირ კონკრეტული პოლიტიკური პარტიების მხარდაჭერისკენ და ამავდროულად კონკრეტული პოლიტიკური პარტიის თავშეკავების მიმართ, მიზნით თქვენ ხართ ვალდებული ახადოთ საჯაროდ ამ საქმიანობაში დახარჯული თანხები. ბანკებს თქვენ პირადად მიმართავთ და გამოითხოვთ მათ პირად ინფორმაციას? მე აღვასრულებ კანონს. საბანკო ანგარიშით უნდა დავადგინო, ის არა ქვია კონკრეტული ტრანზაქციები, თორე აბა ეხა ხوار დაგვესაზრება. ნახეთ. კანონი, რომელიც როგორ გეკადრებათ რა კანონი საბანკო სისტემებს? რატო შეო? ინფორმაციას ითხოვთ კონკრეტული ადამიანების, რომელიც დაცულია კანონით. თუ ხედავთ, რომ სავარაუდოდ შესაძლებელია კანონის დარღვევასთან კონდეს, ესე ვთქვათ, საქმე, მაშინ რა თქმა უნდა გვაქვს უფლება სასამართლოს ნებართვით გამოვითხოვოთ ეს ანგარიშები, შევამოწმოთ, შევისწავლოთ. ესეთი დისკრეცია გააჩნია ძალიან ბევრ უწყებას. სტომატოლოგიური მომსახურება ძვირდება. მიზეზი მთავრობის მიერ დაწესებული ახალი რეგულაციები და მოთხოვნებია, რომლებიც სტომატოლოგიურ კლინიკებს წაუყენეს. მუდმივი განათლება, ძვირადღირებული ტრენინგები და ლიცენზირების გართულებული ეტაპები. ყველა ამ ხარჯის დაფარვა სტომატოლოგებს საკუთარი ჯიბიდან მოუწევთ. საბოლოოდ კი ხელოვნურად გაზრდილი ფასები ისევ პაციენტებს დააწება. ჟანა აყოფაშვილი გვეტყვის კიდევ რა პრობლემებზე და საფრთხეებზე საუბრობენ სტომატოლოგიური კლინიკების წარმომადგენლები ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით.
Stomatologabim, Mamsahura Baza, Passabister Tassan, Seven Damis, Mizetum Tower of Bistad Ganilabas, Sahaleban, Romlis, Mihad with Hats, while a stomatology Valde Bulichtevas, Sakutari Harjev, Kayaros, Kursa with the training Evitas, a child toss, Samuel's Noganat Labi system, Mashirat Sakmounted Harjev Tanner Stack of Shirebuli, the Gord Snobulichteva, Ticursis Hirebuleba, or a Sormosta Tilardan in Skabatek, Shetas Laram de Merkops, Recipina Suri Resources, Rogos Tava Dambo Bench, and Saubarshi, Ekimeps Arak, Gardamisa. That განილებას სტომატოლოგებს ავალდებულებს იმასაც რომ საკუთარი საქმიანობის გასაგრძელებლად სტომატოლოგი ვალდებული ხდება რომ 1 წლის განმავლობაში 20 საჭირო ქულა დააგროვოს იმისთვის რომ საკუთარი პროფესიული მოვალეობის შესრულება შეძლოს ჩვენთან საუბარში სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები ამბობენ რომ გარდა ამ ბიუროკრატიული ხარჯებისა სახელმწიფოს მხრიდან იკვეთება კომუნიკაციის პრობლემაც ექიმებმა არ იციან რა სანქცია დაეკისრებათ იმ შემთხვევაში თუ კი ისინი კანონს არ დაემორჩილებიან. Twin twists, stomatologist twist as okay that all like him is to speak up at CNT, Aris Nishnolovani, said met at Nishnolovani, a picura, twin to Shesabamis at Mati, I said quite Zao Bagarda, Missaro, Train, Guinda, Maximora, Tavich, Marot, Nahat, Momartuiano, Bissum, Krirodes at Momarta, and stomatologer clinicabs, Achlandel Passebzet, Aris, I said quite to Hilip at Saint Abism Hridanda, Rodes at Mohta, but training a biscazure, but a train Valdebul Nivikna with Romist running a picavi. Ar otra tkomonda vin sheizleps am treningis galas autsilebelat moimatebs pasebi rats ra tkomonda patsientebs daazorbat zalyan didi riskia imisa rom stomatologebi faktiurat umshevrebi darchebian imitom rom rogorts vitsit da jer arts vitsit realurat ra sanktsia gvekisreba magram informatsia rats gvaqs es aris is rom stomatologebi chamoertmeva sakmiana Peace. Upleba. An იქნება ჯარიმები. Ეს ჯარიმები რა თქმა უნდა იძულებულს გახდის სტომატოლოგებს რომ ფასი გააძვირონ სტომატოლოგიურ მკურნალობაზე რაც ინტერესში ნამდვილად არ არის. ყველაზე მნიშვნელოვანი ის გახლავთ რომ დადგენილების სავალდებულო ხასიათი არ მოიცავს სანქციის არც ფორმას, არც ზომას და არც მოცულობას. Რაც დიდ გაურკვევლობას იწვევს სტომატოლოგებში. Არიციან რასთან ექნებათ საქმე ვალდებულების შეუსრულებლობის შემთხვევაში. Ფიქრობ რომ არ არის მზაობა იმისთვის რომ ამოქმედეს ეს დადგენილება და მიმართეთ თხოვნით სწორედ ამასთან დაკავშირებით რომ გადაიწიოს 1 წლის ვადით სავალდებულო მოთხოვნა და ამოქმედეს 2026 წლის 1 იანვრიდან სტომატოლოგები მთავრობის დადგენილების გადავადებას ითხოვენ, რომელიც მათ ტრენინგებზე დასწრებას და ქულების დაგროვებას ავალდებულებს. Მათ ამ მოთხოვნით წერილები უკვე შეიტანეს როგორც ჯანდაცვის სამინისტროში, ასევე მთავრობის ადმინისტრაციაში, თუმცა როგორც თავად ჩვენთან საუბარში ამბობენ, ამ დრომდე მათ არავინ დაკავშირებია. Გმადლობთ, შანა აკოფაშვილი იყო. Yandex's taxis application mum khmare blebis shesakhab personal urmonatsem abs rusetchi gantavsebul serverebs egzamnita. Zakhatulos personal urmonatsem ta datsvis samsakhurma. Rusuli kompaniya uke daajarima 4000 larit da gairqva isit rom shemozbebis shedegat datasturda personal urmonatsemebis rusul serverebs e gadagzamnis fakti. Shesabamisat is khelmisatsdomi aghmochta utsxo sakhamtsipostvis tseria utsvebis mier gavtselebu ganxadebashi. Tavad Yandex-i ki atsxadebs rom mis aplikatsias Eurokavshiris ტერიტორიაზე განლაგებული სერვერები ემსახურება და ჯარიმას გაასაჩივრებს. Მიწოდების ჯაჭვის საფრთხეები ძალიან მნიშვნელოვანი რისკებია ქვეყნის უსაფრთხოებისთვის. Ეს კიდევ ერთხელ დაადასტურა ჰესპოლას წინააღმდეგ ისრაელის სპეცსამსახურის მიერ განხორციელებულმა კიბეროპერაციაზე დაყრდნობილმა სპეცღონისძიებამ, როდესაც სწორედ აი ამგვარი მონაცემების ანალიზი ზუსტად იქნა გამოთვლილი ის მომხმარებლები, რომლებიც წარმოადგენდნენ ისრაელის სპეცსამსახურის სამიზნეს. Ამ შემთხვევაში ღონისძიება განხორციელდა ტერორისტული ორგანიზაციების წინააღმდეგ, თუმცა არ უნდა გამოვიწყოთ, რომ რუსეთის სხვა დესტრუქციული აქტორები საქართველოში ამას გამოიყენებენ, ვთქვათ, მათთვის არასასურველი პირების გასანეიტრალებლად ან სახელმწიფოში არეულობის შემოსატანად. ეს შეიცავს საფრთხეს იმისას, რომ რუსეთის ფედერაციაში მოხვედრილი პერსონალური მონაცემების პირობებში არ იქნება სათანადოდ დაცული მონაცემთა სუბიექტის უფლებები, იმ ადამიანის უფლებები, რომლებსაც ეხებათ ეს პერსონალური მონაცემები, რომლის საშუალებითაც შესაძლებელია გახდეს იდენტიფიცირება ყველა იმ ინფორმაციისა, რომელიც მონაცემთა სუბიექტის
სუბიექტს უკავშირდება. ბუნებრივი არსებობს საფრთხე იმისა, რომ მონაცემთა სუბიექტის ეს მონაცემები არასწორად ან არასათანადოდ იქნება დამუშავებული. საქართველოს მოქალაქეების პირადი მონაცემები არის FSB-ს ბაზაში, ახლა რეალურად. ყველაზე დიდი საფრთხე, ასე ვთქვათ, შეიძლება იყოს ის, რომ ჩვენ ვიცით ახლა, რომ რუსეთში არიან საკმაოდ ესეთი მძლავრი ჰაკერები, რომლებთანაც შეიძლება მოხდეს ქართველების საბანკო ანგარიშები და ერთ დღეს უბრალოდ შევიდნენ ქართველები რაღაცა თავიანთ საბანკო ანგარიშებზე და განულებული დახვდეთ საერთოდ, ასე ვთქვათ, თავიანთი ანგარიშები. ასევე საფრთხე არის ის, რომ FSB-ს აქვს სრული მონაცემი სად დადიან ქართველები, რა არის მათი ძირითადი მარშრუტი, ასე ვთქვათ, და გადასაბირებლად მათ შეიძლება რაღაცა კონკრეტული ინფორმაციები ჰქონდეთ. რატომ არის ცვლილებები საჭირო, როგორ უნდა დაუბრუნდეს ქვეყანა ევროპულ კურსს და სწრაფ განვითარებას? კოალიცია ცვლილებისთვის აგრძელებს რეგიონებში მოქალაქეებთან შეხვედრებს. ამ წუთებში კოალიციის ლიდერები მარნეულში იმყოფებიან და იქ ცხოვრებ მოქალაქეებს ხვდებიან. ღონისძიებას ჩვენ პირდაპირ ეთერში მივადევნებთ თვალყურს. Salam aziz Kremokartli əhalisi, aziz Marneulilər, aziz Azərbaycanlılarımız, həm vətənlərimiz. Bu gün Kremokartlinin mərkəzi olan Marneulimizdən bütün bölgəmizə və bütün Gürcüstanımıza səslənirik. Səslənirik və deyirik ki, artıq dəyişikliklərin vaxtı gəlib çatmışdır və artıq dəyişikliklər və dəyişiklik zamanıdır. Bugün biz elə bir bölgədəyik ki, tarix boyu həmişə Gürcüstanın tarixində, keşməkeşli dövrlərində dayaq olmuşdur bizim ölkəmizə. Buradan adlı sanlı oğullarımız, bəylərimiz, xanımlarımız çıxıb və bizim ölkəmizin iqtisadiyyatına, mədəniyyətinə, ümumiyyətlə, ağır anlarında böyük töhfə vermişdir və töhfələr vermişdir və bu töhfələri davam etdirməyə və verməyə davam etdirir də, verməyi davam edir. Onun üçün də artıq vaxt gəlib çatıb ki, bu icmanın problemlərinə də parlament kimi yüksək bir kürsüdən diqqət yetirilsin və ümumiyyətlə hökumətimizin və dövlətimizin hər strukturunda, hər səviyyəsində lazımınca həmin bu problemlər öz həllini tapsın. Bunlardan biri əlbəttə ki, təhsil problemləri ilə bağlıdır. Bizim bölgədə, Kremokartli bölgəsində ümumiyyətlə uşaq bağçaların sayı ümum Gürcüstanı ələ alsaq ki, tam 10.7% azdır. Bu isə təbii ki, bizdə təhsil sahəsini, belə demək olar və onun səviyyəsini çox aşağı gətirib salır. Bundan əlavə məktəblərdəki infrastruktur problemləri var. Mən indi icazənizlə artıq gürcücə müraciət etməyə keçim. Mivesal mebi Kremokartlis Kartlidan Tlyanat Sakartvelos Musakhleobas Mivesal mebi Tlyanat Sakartvelos da Vambop Rom Tsulilebebi Ukve Tatsqebulia da Droa Tsulilebisa. Ჩვენ ვართ ახლა ისეთ იმ კუთხეში, რომელიც ისტორიულად იყო ერთ-ერთი მთავარი საყრდენი და მთავარი ძალა ძლიერი საქართველოსი. აქედან საქართველოსთვის ძალიან ისტორიულ მომენტებში გამოსულან ისეთი პიროვნებები, რომელთაც გარდამტეხი წვლილი მიუძღვით და შეუტანიათ ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. როგორც არის თუნდაც მაგალითად ხუდია ბორჩალოელი, როგორიც არის მაგალითად სხვა ისეთი მოამაგენი, მაგალითად ძმები ედიგაროვები, რომლებიც 1918 წელს, უბრალოდ 21 წელს, როდესაც საქართველოს ედგა ბოლშევიკური ანექსიის საფრთხე, ჩავიდნენ და თავიანთი მზადყოფნა გამოთქვეს სამშობლოს დაცვის საქმეში და საერთოდ ბორჩალოურმა მაშინ ასე იწოდებოდა კავალერიამ დიდი მონაწილეობა მიიღო თუნდაც კოჯორთან ომში. Kremokartli არის საქართველოს სოფლის მეურნეობის, საქართველოს ეკონომიკის აგრეთვე ერთ-ერთი საყრდენი. აქ წარმოებული სოფლის მეურნეობის პროდუქტები
ძალიან დიდ მნიშვნელობას იძენენ მთლიანად ქვეყნის მასშტაბით. თუმცაღა სოფლის მეურნეობაში არსებული სარწყავი სისტემების საკითხი და მოუგვარებლობა და მოუწესრიგებლობა წარმოებული პროდუქტების გასაღების თვალსაზრისით ამ სიკეთით ახსავსე კუთხეს ძალიან აჩანაგებს. გარდა იმისა, რომ განათლების მიმართულებით საბავშვო ბაღების პრობლემა უდგათ, სკოლების ინფრასტრუქტურა არის ძალიან მოშლილი. თვითონ, ესე იგი, სოფლის გზები და შიდა გზები არის მოუგვარებელი და მოუწესრიგებელი, ყოველივე ეს აჩენს მიტოვებულობის განცდას. და ჩვენ კოალიცია ცვლილებისთვის სწორედ მოვდივართ იმისთვის, რომ კი არ ჩავანაცვლოთ, არამედ შევცვალოთ და შემოვიტანოთ ცვლილება და სისტემური ცვლილება ამ კუთხითაც. ასე რომ, კიდევ ერთხელ მივესალმები მთლიანად საქართველოს მოსახლეობას ქვემო ქართლის რეგიონიდან და დაგვიჭირეთ მხარი, რამე თუ მომავალი არის თქვენი, მომავალი არის ჩვენი და დროა უკვე ცვლილებისა. ახლა სიტყვას დავუთმობ ბატონ ნიკა გვარამიას. მადლობა. დიდი მადლობა, ოქტაი, მოგესალმებით. მიხარია, რომ ფაქტიურად ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი თემის, აზერბაიჯანული თემის წარმომადგენლებს ხვდები. მე გულსმელი ვიქნები, ძალიან მშურს იმისი, რომ ოქტაი შეუძლია ორივე ენაზე მომართვა თანაბრად კარგად. სამწუხაროდ მე ამ შესაძლებლობას მოკლებული ვარ, მაგრამ მოვადრო, როდესაც ამას შევძლებთ. შევძლებთ ყველანი. გულსმელი ვიქნები ასევე, თუ ვიტყვი, რომ ოქტაის ყოფნა ჩვენთან ერთად, გარდა იმისა, რომ ეს არის პატივისცემა აზერბაიჯანული თემის, ქართული აზერბაიჯანული თემისა, ამასთანავე არის იმის აღიარება, რომ ჩვენ ყველანი ერთიანად ვიღებთ გადაწყვეტილებას ჩვენ სამშობლოზე და ჩვენ გვაქვს ერთი სამშობლო, ამ სამშობლოს ქვია საქართველო. ოქტაის ადგილი ჩვენთან ერთად არის არა მხოლოდ იმიტომ და არა იმდენად იმიტომ, რომ მან წარმოადგინოს საკუთარი თემის ინტერესები, არამედ იმიტომ, რომ ყველა ჩვენთაგანის საკუთარი თემი იქნება ეს, თუ ყველა დანარჩენი საქართველოს სახელით მიიღოს ყველა გადაწყვეტილება, რომელიც გვიკავშირდება თანაბრად ჩვენ ყველას, მიუხედავად ჩვენი ეთნიკური წარმომავლობისა, საცხოვრებელი ადგილისა თუ სხვა. ჩვენ უნდა შევეჩვიოთ იმას, რომ ეს ქვეყანა არის თანაბრად ჩვენი და არ ვილაპარაკოთ ეთნიკურ უმცირესობებზე. ეს არ არის სწორი, ეს არის ჩვენი სამშობლო, ჩემი, ოქტაისი, ჩემი ოჯახის, თქვენი და თქვენი ოჯახების თანაბრად. საქართველო არის ჩვენი და ჩვენ ყველამ ის უნდა გადავარჩინოთ. გადავარჩინოთ იმიტომ, რომ ჩემი და თქვენი, ჩემი შვილების და თქვენი შვილების ბედი ახლა არის სასწორზე, ისევე როგორც ჩვენი სამშობლოს ბედი არის შეგდებული სასწორზე. ან ჩვენი ქვეყანა მიდის ევროპისკენ და ჩვენ ვართ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, ან ჩვენ რჩებით ცივილიზაციის მიღმა, რაც ჩვენს არჩევანს ეწინააღმდეგება. საქართველო არის ქვეყანა, სადაც თუ არ ცდები, სოფლიოში მეორე ქვეყანაა, სადაც პირველ დამფუძნებელ კრებაზე, პირველ პარლამენტში, 1821 წლებში იყო მუსლიმი ქალი პარლამენტის წევრი. ჩემთვის ეს უმნიშვნელოვანესი ამბავია. თან ქალი, თან მუსლიმი, 1918-21 წლებში. ეს გვაჩვენებს ყველას, რომ ეს ქვეყანა იმსახურებს იყოს წინ, ბევრად უფრო წინ, ვიდრე ის არის ახლა. ჩვენს აზერბაიჯანელ მუსლიმ, ყველა მუსლიმს, არა მხოლოდ აზერბაიჯანული თემის მუსლიმებს გულისხმობ, წარმომადგენლებს აქვთ ეს განცდა, რომ ისინი ამ ქვეყანაში იბრძვიან არა მხოლოდ საკუთარი უფლებებისთვის, არამედ ამ ქვეყნის უფლებისთვის იყოს ევროკავშირის წევრი, იყოს იქ, სადაც ის იმსახურებს, და ჩვენ ყველანი
ცხოვრობდეთ უკეთეს, უფრო უსაფრთხო, წარმატებულ ქვეყანაში და ვიყოთ ამ ქვეყანაში ბედნიერები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ჩვენი სამშობლოც და ჩვენც ამას ვიმსახურებთ. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ეგრეთ წოდებული 4+1 პროგრამა, რომელიც ჩემი განათლების მინისტრობის დროს იქნა შემუშავებული და განხორციელებული. მინდა დანამდვილებით გითხრათ, ჩემთვის ამაზე უფრო მნიშვნელოვანი რამ ჩემს ცხოვრებაში, ამაზე უფრო მნიშვნელოვანი რამ არ მომხდარა და მე არ გამიკეთებია. მე მიმაჩნია, რომ ჩემი ქვეყნისთვის უფრო დიდი რამ საჯარო მოხელეს განათლების სამინისტროდან შეუძლებელია რომ გაეკეთებია. ჩვენი თანამემამულეები, რომლებიც ვერ ფლობენ ქართულ ენას და ვერ ფლობენ იმიტომ არა რომ მათ არ უნდათ, იმიტომ რომ ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ ამ საკითხს, გაცილებით უფრო ფართოდ გახდნენ წარმოდგენილები ჩვენს საგანმანათლებლო დაწესებულებებში. შეიქმნა მთელი თაობები, ვინც შესანიშნავად საუბრობს ქართულად. ოქტაი მანამდე საუბრობდა და პირდაპირ გეტყვით, რომ ჩემზე უკეთესი ქართულით საუბრობს, წარმოუდგენლად კარგი თავანკარა ქართულით. მაგრამ უნდა ვთქვა კიდევ ერთხელ, რომ შეიქმნა თაობები, მთელი თაობები, რომლებიც შესანიშნავად საუბრობენ ქართულად და არიან სრულფასოვანი წევრები ჩვენი საზოგადოების და მათ უნდა ჩაიბარონ ეს ქვეყანა და წაიყვანონ წინ. აგერ ხედავთ თქვენ, პირდაპირ უნდა გითხრათ, მომავალი თქვენია, აქტივისტები მომავლისთვის, მომავალი თქვენია, ჩვენი სამშობლო თქვენ მხრებზე უნდა ატაროთ ბოლომდე, ვიდრე ევროპამდე და კიდევ უფრო წინ ბედნიერ მომავლამდე. წარმატებას გისურვებთ, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, დიდი სიყვარულით კოალიცია ცნობებისთვის ნომერი 4. ბალე, მამ აზიზლარიმ. ეს იყო პირდაპირი ჩართვა მარნეულიდან, სადაც კოალიცია ცვლილებისთვის მოქალაქეებთან შეხვედრას მართავს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. აღმოსთხრა საათზე თქვენ წინგელით უკვე მთავარი საინფორმაციო გამოშვება. მე კი აქ დაგემშვიდობებით. ნახვამდის.